გამარჯობა მეგობრებო, ამ ვიდეოში მინდა მოგიყვეთ დაპტომიცინის შესახებ. დაპტომიცინი ძალიან ძლიერი ანტიბიოტიკია, აი უძლიერესი ანტიბიოტიკია და ჩვენ რო ვიცოდეთ ეს ანტიბიოტიკი რატომ არის ასე ძლიერი, ჩვენ უნდა გვესმონდეს მისი მოქმედების მთელი არსი. დაპტომიცინი წარმოადგენს ლიპოპეპტიდს. ამისთანავე ძალიან საკვანძოა ჩვენთვის, იმიტომ რომ თუ ვიცით თუ რას წარმოადგენს დაპტომიცინი, ასევე გავიგებთ იმას თუ როგორ მოქმედებს ეს ანტიბიოტიკი და რატომ არის ის ასეთი ძლიერი. ჩვენ გვახსოვს რომ ბაქტერიებს გააჩნიათ პლაზმური membrana, ასევე ვიცით ისიც რომ პლაზმური membrana შედგება ფოსფოლიპიდებისგან, ამ სწორად თქვენ ხედავთ სწორედ ფოსფოლიპიდებს. ფოსფოლიპიდების ერთ მხარეს დადებითი მუხტია, მეორე მხარეს უარყოფითი მუხტია. ჩვენ როგორც ვთქვით, დაპტომიცინი წარმოადგენდა ლიპოპეპტიდს. რახან ის არის ლიპოპეპტიდი, ის თავისი ლიპიდური ნაწილით ჩაჯდება ამ ფოსფოლიპიდებს შორის და ფოსფოლიპიდებს შორის ახლა უკვე გაჩნდება ტრანსმემბრანული არხი, იმიტომ რომ ჩვენ ვთქვით რომ დაპტომიცინი ასევე იყო პეპტიდიც, ანუ ეს ანტიბიოტიკი წარმოადგენს სწორედ არხის წარმოქმნილ ანტიბიოტიკს, რომელიც საბოლოო ჯამში იწვევს აი ამ მუხტების გადანაცვლებას, საბოლოო ჯამში უკვე უჯრედის დეპოლარიზაციას. აქამდე თუ გარეთ იყო დადებითი მუხტი და შიგნით უარყოფითი, ამის შემდეგ ახლა უკვე შიგნით იქნება დადებითი მუხტი და გარეთ დარჩება უარყოფითი მუხტი. ანუ მოკეთ რომ ვთქვა, დაპტომიცინი ეს არის დეპოლარიზაციული ანტიბიოტიკი, რომელსაც შეუძლია ბაქტერიის პოლარობის დარღვევა. როგორც გითხარით, ის წარმოადგენდა ლიპოპეპტიდს. ახლა ჩვენ ვნახოთ ის თუ რატომ არის დაპტომიცინი ასეთი ძალიან ძლიერი ანტიბიოტიკი და რა შემთხვევაში გვადგება ჩვენ ის. დაპტომიცინი გამოიყენება მხოლოდ და მხოლოდ გრამ-დადებითი ბაქტერიების წინააღმდეგ, განსაკუთრებით ორი ბაქტერიის წინააღმდეგ. ერთი ეს არის ოქროსფერის სტაფილოკოკი, ანუ Staph aureus და მეორე ეს არის ენტეროკოკი. ნახეთ თქვენ უკვე იცით რომ ოქროსფერის სტაფილოკოკი ეს არის უხშირესი მიზეზი ინფექციებისა, განსაკუთრებით კანის ინფექციებისა, მათ შორის აბსცესებისა და ოქროსფერის სტაფილოკოკი ასევე არის უხშირესი მიზეზი ენდოკარდიტისა. როგორც თქვენ იცით, ნარკომანები რა თქმა უნდა ხშირად იყენებენ შპრიცებს, თანაც მრავალჯერადად გამოყენებულ შპრიცებს, ამიტომ მათში რო ვითარდება ენდოკარდიტი, ანუ სარქლების ანთება, როგორც წესი ეს ენდოკარდიტი გამოწვეული არის სწორედ ამ მიკროორგანიზმით, რომელსაც ქვია ოქროსფერის სტაფილოკოკი. როგორც თქვენ იცით, ვენა, რომელიც ასე რომ ვთქვათ, გამოიყენება ნარკომანების მიერ, საბოლოო ჯამში ჩაიდინება აქედან წამოსული სისხლის ზედაღრუ ვენაში. ზედაღრუ ვენიდან მოვა ახლა უკვე მარჯვენა წინაგუშტი და გაივლის უკვე სამკარიან სარკმელს. ამიტომ თუ თქვენ ყავთ პაციენტი, რომელიც არის ნარკომანი და რომელსაც აქვს მარჯვენა მხრივი ენდოკარდიტი, ანუ სარკმლის ანთება, ამ შემთხვევაში ჩვენი არჩევის ანტიბიოტიკი შეიძლება იყოს სწორედ დაპტომიცინი, განსაკუთრებით იმ შემთხვევაში, თუ ეს ინფექცია აღარ რეაგირებს ვანკომიცინზე. ვანკომიცინი ძალიან ძლიერი ანტიბიოტიკია, მაგრამ თუ ოქროსფერის სტაფილოკოკი ამ ანტიბიოტიკსაც არ რეაგირებს, ამ შემთხვევაში კიდევ ერთი არჩევანი ეს იქნებოდა სწორედ დაპტომიცინი. დაპტომიცინი ბევრად ძლიერია ვიდრე ვანკომიცინი. მოგეთ დავიმახსოვროთ, რომ ენდოკარდიტი ეს არის სარკმლების ანთება, რომელიც ძალიან ხშირია ნარკომანებში და თუ ნარკომანს აქვს ენდოკარდიტი, ანუ სარკმლის ანთება და ასეთი პაციენტი რეზისტენტური არის ვანკომიცინზე, მაშინ ჩვენი არჩევანი უნდა იყოს ოქროსფერის სტაფილოკოკი. გარდა მაგისა, ეს დაპტომიცინი ასევე გამოიყენება, როცა არის სეფსისიც, ანუ ძალიან მძიმე შემთხვევა. გარდა მაგისა, დაპტომიცინი ასევე გამოიყენება ენტეროკოკების წინააღმდეგაც. ენტეროკოკების სახელი გეუბნებათ იმას, რომ ისინი უნდა იყვნენ გრამ-პოზიტიური ბაქტერიები. ისინი ჩვენ გვხვდება ჩვენსავე მსხვილ ნაწლავში, ისინი ჩვენი ნორმალური ფლორა, ჩვენ მათი არ გვეშინია მანამ სანამ არ გავიკეთებთ რაიმე გასტროინტესტინურ კვლევას ან რაიმე გენიტოუტერინო, ანუ რაიმე შარდსასქესო კვლევას. აი მაგალითად შემთხვევაზე თუ პაციენტს უკეთდება ვთქვათ ცისტოსკოპია, ან თუ სხვაზე პაციენტს უტარდება ვთქვათ კოლონოსკოპია, ვთქვათ სხვილაწლავის გამოკვლევა, ამ შემთხვევებში ძალიან იზრდება რისკი იმისა, რომ სიტყვაზე კვლევის დროს ჩვენ შეიძლება დავაზიანოთ სხვილაწლავი და ამ შემთხვევაში უკვე ეს ენტეროკოკი, რომელიც არის ჩვენს ფეკალიებში, გადავიდეს ჩვენსავე სისხლში და გახდეს უკვე ქვემწოვე ენდოკარდიტის მიზეზი. ასეთი ენდოკარდიტის მკურნალობა ძალიან ძნელია, იმიტომ რომ ეს ბაქტერია რეზისტენტური არის ფაქტობრივად ყველაფერზე, ამიტომ მის წინააღმდეგ ჩვენ შეიძლება გამოვიყენოთ აი ეს ანტიბიოტიკი, რომელსაც ქვია დაპტომიცინი. გარდა მაგისა, ენტეროკოკები ასევე იწვევს საშადექსების ინფექციებს, მათ შორის ცისტიც, ანუ შარისმუშის ანთებას და პიელონეფრიტს, ანუ მენჩ-ფიალოვანი სისტემის ანთებას და ისინი ასევე ხდება ბილიარული, ანუ სანაღველი ტრაქტის დაზიანების მიზეზი. დავიმახსოვროთ ის, რომ დაპტომიცინი არ გამოიყენება ფირტვების ანთების დროს, ამას მარტივი მიზეზი აქვს, არ გამოიყენება, იმიტომ რომ ალვეოლებს რომ ამოფენს სურფაქტანტი, აი ეს სურფაქტანტი მონაწილეობს ამ დაპტომიცინის გაუნებელყოფაში. ამიტომ თუ პაციენტს აქვს ფირტვების ანთება და ჩვენ მივცევთ მას დაპტომიცინს, მაშინ ეს დაპტომიცინი ძალიან მარტივად გაუნებელყოფდება ამ სურფაქტანტის მიერ და ის იქნება უკვე არააქტიური. ამიტომ ფირტვების ანთების დროს
დაპტომიცინის გამოყენება არის არაეფექტური საერთოდ. დაპტომიცინზე რაც უნდა ვიცოდეთ, გვერდით ეფექტის სახით ეს არის ის, რომ ის იწვევს მიოპათიას, ანუ აზიანებს კუნთებს საბოლოო ჯამში ის ვრინდება უკვე რhabdomyolisis-ით, ანუ კუნთის ბოჭკოები უკვე იშლება, რაც მერე და მერე უკვე ხდება კუნთების სისუსტისა და კუნთების ტკივილის მიზეზი. ამიტომ თუ პაციენტი არის დაპტომიცინზე და ჩვენ გვეუბნება რომ კუნთები გვტკივაო, ეს უკვე ნიშნავს იმას, რომ დაპტომიცინს დაწყებული აქვს კუნთების შლა. და ამის დადასტურება შეიძლება ძალიან მარტივად თუ სიხში განსაზღვრავთ კრეატინ ფოსფოკინაზას. ეს კრეატინ ფოსფოკინაზა, ეს არის ფერმენტი, რომელიც ჩვენ კუნთებში გვხვდება და მონაწილეობს ATF-ის რეგენერაციაში. მოგეთ რომ თქვათ, ესე იგი, სულ ეს იყო, რაც უნდა ვიცოდეთ ჩვენ დაპტომიცინზე, რომ შევაჯამოთ, დაპტომიცინი არის ძალიან ძლიერი ანტიბიოტიკი, გამოიყენება იმ შემთხვევებში, როცა ჩვენ გვაქვს ვანკომიცინზე რეზისტენტური ინფექციები. კიდევ ერთხელ უყურეთ ამ ვიდეოს და რა ვიცი, იმედია გამოგადგებათ ამის ზონა.